მოგესალმებით ეთა შეგადაცემა კვირის აქცენტი სამხრეთის კავკასიაზე იწყებს წინასაარჩევნო პარტიებისა და მათი პროგრამების გასაცნობად ეპიზოდების ჩაწერას ჩვენი პირველი ეპიზოდის სტუმრები კოალიცია ძლიერი საქართველოს წარმომადგენლები საპარლამენტო სიის წევრები ფიქრია ჩიხრაძე და ოთო ფარულავა არიან მოგესალმებით მადლობა რომ სტუმრობთ დიდი მადლობა მოწვევისთვის მადლობა მოწვევისთვის სანამ უშუალოდ გადავალთ თქვენს საარჩევნო პროგრამაზე, რაც აქვთ სათქმელი მოქალაქეებისთვის, იქამდე შევაფასოთ გასული 4 წელი პირველში, რომ გითხრათ, ასე ვთქვათ, ბოლო მოწვევის პარლამენტის და მთავრობის მუშაობა როგორი იყო, რა დადებითი და უარყოფითი მოვლენებიან გადაწყვეტილებები გახსენდებათ, რამაც მნიშვნელოვანი გავლენა იქონია ქვეყნის განვითარებას. მე დავიწყებ და ოთო შეასრულებს ალბათ. Ბოლო 4 წელი მე ვიტყოდი რომ დრამატულად განსხვავებული იყო წინა პერიოდისაგან ქართული ოცნებისავე პერიოდს გულისხმობ ამ შემთხვევაში და ზოგადად ამოვარდნილი იყო შეიძლება ითქვას დამოუკიდებელი საქართველოს განვითარების ვექტორიდან. ალბათ თუ კარგად საქართველოს დამოუკიდებლობიდან დამოუკიდებლობის გამოცხადების პერიოდიდან ბევრი სირთულის მიუხედავად სხვადასხვა ხელისუფლების დროს ჩვენ მაინც ქონდა ვექტორი პროევროპული არჩევანი ჩვენ თვლიდით ყველანი და სხვადასხვა ხელისუფლების დროს სხვადასხვა დოზით და ტემპით მაგრამ ეს არჩევანი ხორციელდებოდა თუ დავიწყებთ გამსახურდიას ხელისუფლებიდან ბუნებრივია ეს იყო საბჭოეთიდან გათავისუფლება რუსეთისგან გათავისუფლება და თავისთავად ეროვნული იდეა იყო თვითმყოფადობის იდეა და რუსეთისგან გათავისუფლება ბუნებრივად ნიშნავდა იმას რომ ჩვენ დასავლური სამყაროს ორგანული ნაწილი უნდა გამხდარიყავით და დიდი სიხარული იყო ყოველი ახალი აღიარება გაეროს ქვეყნების მხრიდანაც კი აღიარებები მაშინ უდიდეს სიხარულს გვრიდა შემდგომ იყო შევარნაძის ხელისუფლება როდესაც ჩვენ ევროსაბჭოს წევრები გავხდით და ეს მაშინ უმნიშვნელოვანესი მოვლენა იყო და აი ზურაბჟანიას ის ცნობილი ფრაზა რომ მე ვარ ქართველი მაშასა და მე ვარ ევროპელი როგორ გაუძლო ხო დროს და რაღაცნაირ მახასიათებლად გადაიქცა იყო შემდგომ სააკაშვილის ხელისუფლება სადაც შესაძლოა პრობლემები ბევრი იყო მაგრამ ეს ვექტორი კითხვის ნიშნის ქვეშ არ დამდგარა და დასავლური აღიარებაც ბევრად უფრო ძლიერი იყო როგორც რეფორმების თვალსაზრისით ისე გამჭვირვალობის კუთხით და ასე შემდგომ ხო ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი იყო 2012 წელს როდესაც შეიცვალა ხელისუფლება ხო მოლოდინი იყო ისეთი რომ რაც ცუდი ხდებოდა ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში ის უნდა დამთავრებულიყო უკეთესისკენ შეცვლილიყო და ბევრი ახალი ხედვა შემოსულიყო რაც აკლდა ვთქვათ მანამდე ხელისუფლებას ჩვენ რა მივიღეთ თავიდან უფრო ნაკლებად შესამჩნევად და შემდგომ და შემდგომ უკვე ეს ყველაფერი გამოიკვეთა რომ მაგალითად სასამართლო სისტემა რომელიც იყო აქილევსის ქუსლი წინა ხელისუფლების პირობებში აქილევსის ქუსლატვე დარჩა ახალი ხელისუფლების პირობებში და მურუსიძე ჩინჩალაძეც კი დარჩა როგორც კლანი ხო მაგრამ ყველანი მაგალითად საარჩევნო სისტემაზე რამდენი ბრძოლა გჭირდებოდა რომ პროპორციული საარჩევნო სისტემა ყოფილიყო მაგრამ ამას კი ტრაგიკულად მაინც ის არ აღიქვამდა საზოგადოება როგორც ეს მოხდა უკვე 2020 წლის შემდგომ როდესაც შეიძლება ითქვას სრულად მოიშალა აი სახელმწიფოებრივი ვექტორი ანტიკონსტიტუციური პროცესი დაიწყო პრაქტიკულად იმიტომ რომ ჩვენ კონსტიტუციაში გვიწერია და სახელისუფლებო ვალდებულებად გვაქვს აღიარებული რომ ყველაფერი გაკეთდეს და ყველა ნაბიჯი გადაიდგას იმისთვის რომ ევროპული და ევროატლანტიკური არჩევანი განხორციელდეს და ამ ხელისუფლებამ ამის აბსოლუტურად საწინააღმდეგოდ დაიწყო სიარული უკვე არამოჩვენებითად არამედ ცხადად, ღიად, გახსნილად და სამწუხაროდ ჩვენ მივედით ისეთ რეალობამდე რომ ყველა პარტნიორი ვინც მანამდე ყავდა და ჩვენი ქვეყნის გულშემატკივარი ის არის ჩვენი უდიდესი კრიტიკოსი დღეს ჩვენი ხელისუფლების და მადლობა ღმერთს რომ ეს ჯერ სახელმწიფოზე და ხალხზე არ გადასულა და ის ვინც არის ჩვენი მტერი ოკუპანტი ის გახდა ჩვენი ხელისუფლების მაქებარი და პრაქტიკულად მართლა გზა გასაყარზე ვიმყოფებით ამ წუთში
იმისთვის რა ისთვისაც ჩვენს წინაპრებს უბრძოლიათ და წინათაობებს უბრძოლიათ, ამას გადავარჩენთ და საქართველოს სახელმწიფოებრიობა შევინარჩუნებთ თუ დაუბრუნდებით რუსულ ჭაობში, სადაც პერსპექტივა არ არსებობს. მადლობა. თქვენს ხორდამოდებით. Да, ერთს დამოტებდი ამ 4 წლის განმავლობაში. ყველაზე მეტად რაც מחარებს ის არის რომ პოლიტიკურ ცხოვრებაში გამოიპეთ ახალი აქტორები და ეს არის ახალგაზრდები, რომლებიც მთელი ამ წლების განმავლობაში არ მონაწილეობდნენ პოლიტიკურ ცხოვრებაში და არ იყვნენ აქტიურები, არც არჩევნებზე მოდიოდნენ, მაგრამ წელს ეს ამბავი სრულად განსხვავებული სურათია, ხედავთ თუ რამდენი ახალგაზრდა ემზადება რომ დაიცვას საკუთარი ოჯახის მეგობრების და საქართველოს ხალხის ნება, თუ მინდას შემოხაზავს, გააფერადებს. ამიტომ მე რაც ყველაზე მნიშვნელოვნად მიმაჩნია, რომ ჩვენ გვყავს ახლა უკვე ახალგაზრდები, რომელსაც გაცნობიერებული აქვს თუ რა საფრთხის ქვეშ დგას ჩვენი ქვეყანა, რა საფრთხე ემუქრება ჩვენს ევროპულ მომავალს და ამიტომ იმედიანა თუ არ და დარწმუნებული ვარ 26 ოქტომბერს რუსულ ხელისუფლებას გაუშვებთ. მადლობა. აქვე გითხავთ, საკმაოდ მრავალფეროვანი არჩევანი აქვს მოქალაქეებს საარჩევნო სიებში, ხო? და ისეც პარტიების ჩამონათვალში. რაგან განასხვავებს თქვენს გაერთიანებას სხვა პოლიტიკური ჯგუფებისგან, რომლებიც მონაწილეობენ არჩევნებში? რატო უნდა დაგიჭირონ მხარი მოქალაქეებმა თქვენ კოალიცია ძლიერ საქართველოს? ჩვენმა კოალიციამ ამ 12 წლის განმავლობაში პირველად შემიძლია თქვა, რომ მოახერხა და გაარღვია ის ორპოლოსიანი ამბავი, რაც ამდენი წლის განმავლობაში იყო და ის ორი ძალა, რომელიც ერთმანეთთან იყო დაპირისპირებული და სხვა არაფერი არ ხდებოდა პოლიტიკაში. ჩვენ შევქმნით ძლიერი კოალიცია, სადაც გაერთიანებულია ლელო, პრეზიდენტი მარგველაშვილი, თავისუფლების მოედანი, ანატოლიძე ხალხისთვის, ალიკო ელისაშვილი, მოქალაქეები და ვართ ის ძალა, ნამდვილი მესამე ძალა, რომელიც დაასრულებს ამ 30-წლიან რაღაც ამ ორ ამბავს და ქვეყანას ერთხელ და სამუდამოდ გავიყვანთ რაღაც იმ ევროპულ რელსზე დავაყენებ და ადამიანებს აქვთ არჩევანი მესამის რეალური ალტერნატივის, რომელიც შეცვლის ნამდვილად რეალობა საქართველოში. აბსოლუტურად ვეთანხმები ოთოს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პოლარიზაცია, რომელიც უდიდეს პრობლემას წარმოადგენდა ამდენი წლის განმავლობაში საქართველოში, ამ პერიოდში პირველად დაიძლია. ბიძინა ივანიშვილი პოლარიზაციით მოვიდა, გახსოვთ, შუა უნდა გაიკრიფოს, ის ამბობდა და ამბობდა, რომ მარტო არის ქართული ოცნება და არის ნაციონალური მოძრაობა. მთელი ამ ხნის განმავლობაში ასე ოპერირებდნენ ისინი და დღესაც ცდილობდნენ, რომ ყველას დაგვარქვან ნაცმოძრაობა, ყველა ნაცია, პლაკატებს ესეც აკრავენ, კლიპებს ესეც იღებენ, მათი ყველა საჯარო გამოსვლა ამითია გაჟღენთილი, მაგრამ მე ვფიქრობ, ჩვენმა მოქალაქეებმა უკვე საკმაოდ ძლიერად დაინახა განსხვავებული არჩევანი. ნაციონალურ მოძრაობასაც ყავს თავისი ამორჩეველი, ბუნებრივია, და მას აქვს თავისი არჩევანი ორ პოლიტიკურ ძალას შორის, ძველ ნაციონალურ მოძრაობასა და შედარებით განახლებულ აი ამ 4 ნომრის ქვეშ გაერთიანებულ ძალებს შორის. ჩვენ ნამდვილად ვართ, მე არ მიყვარს ეს სიტყვა მაინც და მაინც, მაგრამ აღწერისთვის ვიყენებ, ხა შუაშისტური ძალა. ჩვენთან არიან ადამიანები, რომლებიც სახელისუფლებო სიმძიმით დამძიმებული არ არიან. მაგალითად, პრეზიდენტი მარგველაშვილი პრეზიდენტი იყო, მაგრამ ის იყო ქართულ ოცნებაში ერთ-ერთი პირველი, ვინც დაუპირისპირდა ბიძინა ივანიშვილის აი ამ ავტორიტარულ ინდრიკილებს შინჯერ კიდევ და ერთ-ერთი გამოკვეთილი მებრძოლი იყო. კოალიციის წევრებიც ყველანი ასეთი ბიოგრაფიის არიან და ჩვენ თვლით, რომ საზოგადოება სჭირდებოდა ასეთი არჩევანი და ჩვენ შევძელით, რომ ასეთი არჩევანი შეგვეთავაზებინა ჩვენი საზოგადოებისთვის. და კარგი არის ის, რომ ჩვენთან საინტერესო სია შედგა ძალიან და ეს საზოგადოებამაც შეამჩნია კვალიფიკაციით, სუფთა წარსულით, ბრძოლის უნარიანობით, გამორჩეული ადამიანები არიან და ამავდროულად პირველი ნიშანი კოალიციურობისა ჩვენ ვაჩვენეთ, იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ აბსოლუტურად იდენტური პოლიტიკური ხედვების, მაგრამ გამომდინარე იქედან, რომ საზოგადოება სჭირდებოდა, რომ უფრო გამსხვილებული არჩევანი შეგვეთავაზებინა და ეს არ ყოფილიყო ძალიან დანაწევრებული, ჩვენ გვერდზე გადავდეთ განსხვავებები და რაც გვაერთიანებდა, ის წამოვწიეთ წინა პლანზე. მადლობა. აქვე გითხავთ, აი აუცილებლად გეკნებათ მინიმუმ პროგრამა, მინიმუმ მაქსიმუმი და მინიმუმი, რაც უნდა შეასრულოთ თქვა მომავალი ერთი წლის განმავლობაში, მაინც, იმიტომ რომ ხართ ქართლის ხელმოწერები, ქართული ქართლის.
Rasa ugnuvit, tkua zaunča ulep, sas tkua traa iz programa maksimumi da minimumi umoli etizis. Mir pikrop, tu ertzeli tad zevla para, gop tam šem tkuevaši da karti axenet programa minimumit da maksimumit ari is chetakhmebuli punktebi razedats mteli opozitsia aris chamoqalebuli vints kartiaze kheli movazeret da es chvens evropul archevans ekheba sadats gazerilia pirdapir is punktebi romeli punktebits unda shesruldes imistvis rom sakartvelo ragzazets chamorcha რომ სწრაფად გავიაროთ ეს ჩამორჩენის პერიოდი და დავეწიოთ იმ ქვეყნებს, რომლებიც ჩვენზე წინ აღმოჩნდნენ და გაიხსნას ეგრეთ წოდებული მოლაპარაკებების ეტაპი, კარი მოლაპარაკებებისთვის და ჩვენ ხედავთ, რომ ევროპული საზოგადოება ამისთვის მზად არის, უბრალოდ ისინი პირდაპირ გვეუბნებიან, რომ ასეთ ვითარებაში, რა ვითარებაც ქართულ მოოცნებამ შექმნა, ისინი საქართველოს ვერ გაუხსნიან კარებს, მაგრამ თუ კი ცვლილება განხორციელდა და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ასეც იქნება, ეს ფართო შესაძლებლობები იხსნება. ამავდროულად, რა თქმა უნდა, არის მთელი რიგი საკითხებისა, რომელიც მხოლოდ აი ამ მიმართულებას, ევროპულ მიმართულებას არ ეხება და ეხება, ვთქვათ, სოციალურ პრობლემებს, ეხება უსამართლობას, მაგალითად, დეპოლიტიზება მთელი რიგი მიმართულებებისა, განათლებაში იქნება ეს თუ ჯანდაცვაში იქნება, პოლიციაში იქნება თუ სუში იქნება, სასწრაფოდ დასაწყებია, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, როგორ მახინჯ სისტემას ქმნის, როდესაც ერთი ადამიანის ან ერთი პოლიტიკური ძალის ნებას ემსახურება გარშემო ყველაფერი და ამიტომ ვკითხეთ, როდესაც საუბრობთ, რომ თქვათ, ყველა დამოუკიდებელი ორგანო, რომელიც ქვეყანაში უნდა ფუნქციონირებდეს, არის პოლიტიზებული, ეს არის უკვე სისტემური პრობლემა, ხო? აი, რამდენად რეალური არის, თქვა, ერთ წერში ამ სისტემური ძალიან მრავლისმომცველი რეფორმების გატარება და ნაბიჯების გადადგმა ისეთის, რომელიც, თქვა, მოგვცემს არ მოკლევადიან, არამედ გრძელვადიან შედეგს. რა კი გრძელვადიან შედეგზე ვლაპარაკობთ, მე სწორედ ეს ვიგულისხმე, რომ იმ ევროპული, ასე ვთქვათ, გზის გარდა აუცილებლად ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ ჯერ ევროპული გზა უნდა გავიაროთ და მერე დაუბრუნდებით ამ პრობლემებს. ამის პარალელურად ეს უნდა დავიწყოთ და სრულად გეთანხმებით, რომ ეს გრძელვადიანი ეფექტი ისთვის არის და შესაბამისად ერთ წელიწადში ეს ვერ განხორციელდება, მაგრამ იგივე ევროპულ, ასე ვთქვათ, არჩევანში ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვაჩვენოთ მაგალითად სასამართლოს გაჯანსაღების კუთხით პირველი ნაბიჯები, რომ მაგალითად იუსტიციის საბჭო გავათავისუფლოთ იმ პოლიტიკური წნეხისაგან და შევქმნათ მექანიზმი, რომელიც დამოუკიდებლობის მეტ გარანტიებს იძლევა. პროკურატურა არ იყოს ერთპარტიულ დაქვემდებარებაში და პარლამენტს უფრო მრავალპარტიული მექანიზმი ქონდეს პროკურატურაზე ზედამხედველობის განსახორციელებლად. სუსი საერთოდ გასული იყოს პოლიტიკური სისტემის მიღმა. ამ მიმართულებით ნაბიჯები აუცილებლად უნდა გადავდგათ, ცხადია, და ეკონომიკური გაჯანსაღება. ამდენი წლის განმავლობაში ჩვენ როცა ლაპარაკობთ, რომ ვექტორი შეიცვალა, ამაშიც გამოიხატება, რომ ჩვენ ინვესტიცია, დასავლური ინვესტიცია, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის, პრაქტიკულად არ მიგვიღია და უნდა გაიხსნას კარები ფართოდ იმისთვის, რომ ჩვენმა ხალხმა მარტო ისე კი არა მოისუნთქოს აი ამ სახელისუფლებო წნეხისაგან, არამედ დავადგეთ, შეუქცევადათ ეკონომიკური განვითარების და კეთილდღეობის გზას. რა თქმა უნდა, ესეც არ არის ერთი წლის საქმე, მაგრამ აუცილებელია, რომ ამ მხრივ ნაბიჯები გადაიდგას. და ერთ მაგალითს გეტყვით, გამიგრძელდა ცოტა სიტყვა, მაგალითად 1000 ლარიან პენსიაზე, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ ძლიერი საქართველო, გახსოვთ, ბევრი კრიტიკოსი ყავდა თავიდან, მაგრამ დებატებში ძალიან ბევრი შეხვედრა, განსჯა, გაანგარიშება იყო და დღეს პოლიტიკური ძალები, ამ შემთხვევაში ოპოზიციას გულისხმობ, უმეტესობა უკვე თანხმდებით, რომ 1000 ლარი პენსია არის რეალური, ამის გათვლები არსებობს და მაგალითად სხვა პოლიტიკურმა ძალებმა უბრალოდ კი არ მოიპარეს, ამას კი არ ვამბობ. თქვით, რომ ჩვენ რა კი კოალიციურად უნდა ვითანამშრომლოთ, მოდი 1000 ლარიან პენსიაზე შევთანხმდეთ, რომ ამ გზით და ამ მიმართულებით მივდივართ. ამ დროს ქართული ოცნება გამოდის და თავს გვესხმის, რომ ეს არის თაღლითობა, ეს არის მოგონილი, ამას ვერ გააკეთებენ. ამას გვეუბნება ის ხალხი, რომელიც, რა ვიცი, 1000 პენსიონ ის, რა ვიცი, 5 წლიან თუ 10 წლიან პენსიას ხან მანქანაში ხარჯავენ, მანქანის შესყიდვაში ჩვენი ფულით, ხან საათები უკეთია თხელზე და 1000 სხვა ფუფუნების საგნები.
ai coaliții care sunt plebis care și-au văzut armă de genele, e faună, nu au lipsă, să spun, ar fi stat, au robit de complexe, veți ai vistan, gani hilot, tanul și am lovas, tot romul politicul, cu partan, ca să prometi asta, asta, tot site-ul și headul lui Bebe, vreau să cred, am vistan, apirat complet, tanul și am lovas, mă vol, ar la mici, dar s-a gândit să te lizboare. Ჩვენ ახლა როცა ლაპარაკობთ ოპოზიციურ თანამშრომლობაზე, უფრო სწორად კოალიციურ თანამშრომლობაზე, სხვათა შორის სწორედ ტექნიკურ მთავრობასთან დაკავშირებით, მის გამოცხადებასთან დაკავშირებით, ჩვენ იმიტომ გქონდა ესეთი წინადადება, რომ არჩევნების შემდგომ დაგვეწყო ამაზე საუბარი, რომ ერთია ამომრჩეველი რა სურათს დადებს, ანუ ხარდაჭერა რომელ პოლიტიკურ ძალებს რა დოზით ექნებათ და ამის მერე ჩვენ ძლიერი საქართველო ვართ, უბრალოდ ის კი არ ვარ წეგან რომ ვამბობდით რომ არც ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლები ვართ არც ახალი და რაღაც ახალი შუა ძალა ვართ. Ამ გაგებითაც მოქნილები ვართ ჩვენ, რომ მე ვფიქრობ ჩვენი ლიდერები არიან ის ლიდერები და ვართ ის პოლიტიკური ძალა, ვისაც ყველასთან ლაპარაკი შეგვიძლია. Ჩვენ ვიცით პოლიტიკურ ველზე პოლიტიკური ძალები, რომლებიც ერთმანეთს ვერ ეთანამშრომლებიან და ძნელად ელაპარაკებიან, ჩვენ ყველასთან შეგვიძლია, მით უმეტეს როდესაც სირთულეა ძალიან სერიოზული და ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდია და ჩვენნაირი ძალის, ასე ვთქვათ, ფუნდამენტურად ყოფნას მომავალ კოალიციურ მთავრობაში, მე ვფიქრობ, გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ვინ რამდენი ძალით იქნება წარმოდგენილი და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ დავაზღვიოთ ის შიშები, მაგალითად, რომელიც ნაციონალური მოძრაობის დაბრუნებასთან დაკავშირებით აქვს ბუნებრივათაც ხალხს და კიდე ქართული ოცნება ამძაფრებს, რა თქმა უნდა, და აღვივებს ამ შიშებს. და ამავდროულად უზრუნველყოთ ის, რომ შევიტანოთ ბევრი სიახლე, დრო ძალიან ბევრი დაიკარგა და სწრაფი ეკონომიკური განვითარება გვჭირდება, სწრაფი რეფორმები გვჭირდება, სწრაფად გვჭირდება ნაბიჯების გადადგმა და ყველანაირად მზად ვართ იმისთვის, რომ ეს ტვირთი, მნიშვნელოვანი და საინტერესო ტვირთი კოალიციური მთავრობის და ურთიერთობების ავიღოთ ჩვენს თავზე შესაძლოა დიდწილადაც. Სწორედ ამის გამო, რომ კომუნიკაცია არ გვიჭერს არავის და. Მადლობა. Ოთო, პრინციპში ორივეს კეთებ, მაგრამ ოთო დავიწყოთ. Ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნების მოდის მომავალ წელს. Ამჟამადე რეგიონში ფაქტობრივად ყველა თვითმართველობა დაკომპლექტებულია ქართული ოცნების წევრებით. აი, როგორ ხედავთ მათ თანამშრომლობას მომავალი ერთი წლის განმავლობაში? ეს იქნება, ვთქვათ, მკაცრი კონტროლი, თუ რა, ხო, როგორ წარმოგვიდგენია ზოგადად მათთან თანამშრომლობა და ჩამოიკითხებით? როდესაც ხელისუფლება შეიცვლება, მე ძალიან ბევრი ღირსეული ადამიანი, ვინც ადგილობრივ თვითმართველობაში, რაიონში, მერიაში, სამცხე ჯავახეთში კონკრეტულად, მე სადაც დავიბადე გავიზარდე, ვიცნობ ადამიანებს, რომლებიც არიან პატრიოტები, საკუთრივ საქმეში შეყვარებულები და ღირსეულად ემსახურებიან საქართველოს. რა თქმა უნდა, ამ ადამიანებთან ურთიერთობა გაგრძელდება ნორმალურ პირობებში, მაგრამ ჩვენ ვიცით კონკრეტულად სამცხე ჯავახეთში თუ როგორი კორუფციული სქემები მუშაობს, როგორი გამეფებულია ნეპოტიზმი, როგორ მდიდრდებიან ადგილობრივი ფეოდალების ოჯახის წევრები ადგილობრივი ადამიანების ხარჯზე და ის ბევრი განუხორციელებელი და ვადებში გადამცდარი პროექტები, რომელიც რამოდენიმე წლის წინ უნდა დამთავრებული იყო და ეხაც მშენებლობის პროცესშია. რა თქმა უნდა, ამას მკაცრი მონიტორინგი გაიწევა, მსგავს ამბებს და ის ინფორმაციები, რაც უკვე ცნობილია ჩვენთვის ადგილობრივი მოსახლეობისთვის, ზოგადად საქართველოს მოსახლეობისთვის, თუ რა კორუფციული სქემები იყო, რა თქმა უნდა, ამას დამოუკიდებელი პროკურატურა, დამოუკიდებელი სასამართლო შეისწავლის და ადგენს დარღვევებს, რომელიც მაშინ ამ ქართული ოცნების ხელისუფლების დროს მოხდა და იმ ადამიანებთან, ვინც ნამდვილად ღირსეულად ემსახურება მის ქვეყანას და ქართულ ხალხს, რა თქმა უნდა, ამ ადამიანებთან გვექნება კარგი ურთიერთობა. ხო, სამწუხაროდ პარტიულ კუთვნილებასთან არის ხოლმე ასოცირებული საჯარო სამსახურში მუშაობა, მაგალითად ეს სამწუხაროდ თვალდებით თვითმართველობა. თქვენ როგორ ხედავთ, ქართული მეფიქრია ერთ წელს
მე ოთოს აბსოლუტურად ვეთანხმები, მის აზრს გავაგრძელებ, რომ მამუკა ხაზარაძეს ჰქონდა ამ რამდენიმე დღის წინ მიმართვა საჯარო მოხელეებისადმი და ჩვენ ვთვლით, რომ ეს არის დიდი რესურსი ქართული სახელმწიფოსთვის და არ შეიძლება, რომ პარტიების და პოლიტიკურ ცვლასთან ერთად ეს ნიავდებოდეს აბსოლუტურად. კეთილსინდისიერი საჯარო მოხელე არის სახელმწიფოს საყრდენი, ჩვენ მას ასე უყურებთ და ყველანაირად ხელს შეუწყობთ და არავის არ უნდა ქონდეს იმის განცდა, რომ დღეს თუ ხელისუფლებას ემსახურება რომელიმე უწყებაში, უფრო სწორად ქვეყანას ემსახურება ხელისუფლების ცვლასთან ერთად, რომ ისიც უნდა შეიცვალოს. ეს ერთი. მეორე, რაც შეეხება არაკეთილსინდისიერ მართლაც მოხელეებს, რომლებიც მაგალითად ატერორებენ ვთქვათ განათლების სისტემაში ან ნებისმიერ სხვა სისტემაში ადამიანებს, ყველაფერს რო თავი დავანებოთ, არჩევანს არ ანებებენ თავისუფალ არჩევანს და წარმოუდგენიათ, რომ რაკი ბიუჯეტიდან ხელფასს იღებს ადამიანი, ის უნდა იყოს რომელიმე პარტიის კუთვნილება, ადამიანები, რომლებიც ჩადიან უკანონობას და კორუფცია, რაზედაც ოთო ლაპარაკობს. ჩვენი ქვეყანა არის საკმაოდ მდიდარი და ჩვენ რო ბიუჯეტი გვაქვს ღარიბი და ჩვენი ეკონომიკა რომ არ ვითარდება, ამაში უდიდესი დანაშაული მიუძღვის კორუფციას. კორუფციას მაღალ დონეზე, ცენტრალურ დონეზე და კორუფციას ადგილობრივ დონეზე. და სამართლიანობა ამ თვალსაზრისით უნდა აღდგეს, ადამიანებმა უნდა დაინახონ, რომ ის ვინც ფულს იპარავს, ტენდერებს იგებს და მერე უხარისხოთ ან საერთოდ არასრულებს სამუშაოს და მილიონებს იდებს ჯიბეში, ამ ადამიანებს უნდა მოეთხოვოთ აუცილებლად პასუხი, რომ ეს ერთხელ და სამუდამოდ ამ ქვეყანაში დასრულდეს. და პრინციპში ჩემი ბოლო კითხვაც ამ თემის გაგრძელება არის, აი რეგიონებში ძალიან ბევრი პრობლემა რო არის, ამაზე ვთ თანხდებით, არის ძირითადად დასაქმების, მიგრაციის სერვისებზე ხელმისაწვდომობის დამოკიდებულების პრობლემა, განსაკუთრებით თქვათ სოფლად ცხოვრები მოქალაქეებისთვის. აი რა გეგმა აქვს თქვენს კოალიციას ამ მხრივ, რომ გააზრიეროს რეგიონები და ხო რეალურად გაუმჯობესდეს ეს მოქალაქეების სოციალური მდგომარეობა და აღარ ყოდეს ბევრი ემიგრანტი, რომელიც ხო ჩვენს რეგიონში ასეთი დიდი გამოწვევა არის. მე დავიწყებ და მე და ქალბატონი ფიქრია ხარ, ზოგადად სამცხე-ჯავახეთ ჩამოვედით და აქ აქტიურად კამპანიობ წინასაარჩევნოდ. მიმყოფებოდით ადიგენის რაიონის ერთ-ერთ ულამაზეს სოფელში, სოფელი დერცელი არის, სადაც არსებობს ერთ-ერთი ძლიერი კოოპერატივი. სოფელში მაცხოვრებლებმა, აქტიურმა ადამიანებმა შექმნეს ეს კოოპერატივი და დღეს ისინი საკუთარი წარმოებული პროდუქტით ამარაგებენ თბილისის ერთ-ერთ დიდ მიკრორაიონს. და ამ დროს რასაკეთებს ადგილობრივი ხელისუფლება, ხო? ამ ადამიანებს 7 კილომეტრიანი გზის მონაკვეთი არ გაუკეთეს, იმიტომ რომ ეს ადამიანები არიან ოპოზიციურად განწყობილი ადამიანები. თქვენ რო ნახოთ ის გზა, რა მდგომარეობაში და რა გზის გავლა უწევთ ყოველდღიურად ადამიანებს, რომ ნებისმიერი სერვისი მიიღონ რაიონში, ჩამოვიდნენ. ჩვენ პირველ რიგში ასეთი მიდგომების შეცვლა გვინდა, რომ ადგილობრივი ხელისუფლება არ არჩევდეს პოლიტიკური გემოვნებით სოფლებს და რაიონებს, რომ აი იმას არ გაუკეთებ, რადგან ის ოპოზიცია. პირველ რიგში ეს უნდა დასრულდეს. ასევე აუცილებელია დეცენტრალიზაცია, ადამიანები ადიგენში, ადიგენელები უნდა წყვეტნენ რომელი კონკრეტული რაღაც კონკრეტული თანხა ბიუჯეტიდან რა მიმართულებით დაიხარჯოს და რა მიმართ, იმიტომ რომ ადიგენელმა ყველაზე კარგად იცის რაიონის საჭიროება, ხო? და ეს თავარი ჩვენ ერთ-ერთი, ჩემი ერთ-ერთი როგორც ახალგაზრდა პოლიტიკოსის სურვილი არის, რომ რაც შეიძლება მეტად მოხდეს დეცენტრალიზაცია სახელმწიფოს და რაიონები იყოს ძლიერი თვითმმართველობა, ეს არის გამოსავალი. ასევე რა თქმა უნდა ჩვენ ილიას გზაში გვაქვს ეკონომიკური პროგრამა გაწერილი და აქ არის მეგაპროექტების განხორციელება, რომელიც შექმნის უამრავ სამუშაო ადგილს. ასევე ევროკავშირში გაწევრიანება, ეს ნიშნავს დიდართა კლუბში შესვლას, რაც ძალიან ბევრს იკეთებს მოუტან ჩვენს ქვეყანას. და რაც მთავარია, კორუფცია არის ის, რაც მართლა ძირს უთხრის სახელმწიფოს და როგორც სახელმწიფოს ისე ადამიანების ყოფას ამ ქვეყანაში. სწორედ ამ კორუფციის და ნეპოტიზმის გამო არიან ადამიანები, რომლებიც ყოველდღიურ რეჟიმში და ალბათ თქვენს ირგვლივაც ფიქრობენ, რომ აი ამართ ელოდებიან, რომ აი თუ არ შეიცვალა არაფერი, მე უნდა დატოვო აუცილებლად ქვეყანა. და ამ ყველაფრის ხელისუფლების ცვლილების შემდეგ ძალიან ძიმე, მაგრამ აუცილებელი ბევრი საქმე გვექნება წინ გასაკეთებელი და დარწმუნებული ვარ, რომ კოალიციური მართველობით ამას ყველაფერს ერთად მივახცევთ.
Ochișește tu așa ariția, xoi, măcală că bă, mătii municipalitatea este bugetul scrită, mătii chartul a bătut, lor bugetul este chestiunea specială, este partea de minimum al diarului, scăpăm de acolo, tu ar chartul, tu ai sopris cu alte chestii probleme, să spunem, îți scăpăm de acolo, să la riscăm pe acolo. Poți și riscăm am atât. Ai, ce mi-a ieșit nismă galit zemi, tot cu a zâli am beuri proiecte, sam să jau hai, da, eu nemșic am curțel, da, zore te vreau să riscăm mare pita, ce în dasă. Senebuli cooperativis și sațarmoț. Magram es adgilo adigenis meria, da es adgilobrui merebi, ragaț sakutar sakmet țarmoacenin adamieneps, da titkos concretulat magalit gochak imadzem gaaketa adigenshi, ragaț sakzau infrastructura acertilidan, pecertilan, de roța, vela pirși, am așa udit de sisleli, ce în desaule partnerul este miuț, cuista, sorit matita finanțevit, horțul de vam scăuse. Da, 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 ho, este amuk i de bule, batru ai, helis hlebam rahat gagwiketa, sartot atstenili a realo, basimita, helis hleba imistui sari, imistui sirčevro, manuta mugigoarose s probleme, rad helis hlebis mosagoare belia. Radkma unda, da, aragetili neba da, ai tanmere vigatsas unda dasajos imis gamo ro misi ragats pozitsia ar moezoneba. Soplis programa axsenet tken chven zalyan bevr sopelshi viqavit rogorc adigenze qeboda oto ise borjomis soplebshi aik tabatsqurshi da ik sartot es tsarmoudgenelia ro munitsipalitetis ekutnis soplebi da es soplebi tan mimavali gza ar arsebobs praktikulat unda shemovaro sva regioni da amas tavi davanebot bevr sopelshi ავდა ბევრგანარი ეს პრობლემა რომ გზა სადღაც მისულია და თითქოს დანარჩენი სოფელი აღარ არსებობს სადაც ცხოვრობენ ადამიანები და ისევე ჭირდებათ ეს საჭიროებები წყლის თემა ყოველწლიურად იხარჯება იხარჯება მილიონები წყალი ისევ პრობლემაა და არ მოდის ონკანებში სოფლის პროგრამა გადაწყვეტენ ზემოთ რომ სოფლის პროგრამის ფული უნდა დაიხარჯოს რაღაცა რომელიღაც მიმართულებაში ერთ პერიოდები სარიტუალო სახლები ჰქონდათ ამოჩემებული და ამ დროს სოფელი ამბობს რომ არა ჩვენ რაღაცა სხვა საჭიროება გვაქვს და ამ საჭიროებისთვის გვინდა დავხარჯოთ ესეც ხო თვითმართველობას აცდენილია აბსოლუტურად ამიტომ დეცენტრალიზაციაზე როდესაც ლაპარაკობთ ეს ნიშნავს ხალხი მართველობასთან ხალხის უფრო ახლოს მისვლას და მართველობას მართველობის დასვლას ხალხამდე როდესაც სოფელმა გადაწყვიტოს თავისი ბედი რა საჭიროებები აქვს მუნიციპალიტეტმა თვითონ განსაზღვროს მუნიციპალიტეტს რა საჭიროებები აქვს და დელეგირებული კონდეს მას როგორც ფინანსური ისე ქონებრივი უფლებები იმისთვის რომ რაღაც თვითკმარობის ელემენტი იყოს მერწმუნედ სახელმწიფო ასე უფრო ძლიერდება რეგიონი და სოფელიც უფრო ძლიერდება და ვინც ამბობს რომ არა რაღაცა ცენტრალიზებული უნდა იყოს ეს ყველაფერი ეს მხოლოდ ჭირდება პარტიული კონტროლისთვის და არა იმისთვის რომ ქვეყანა უკეთესად იმართებოდეს. Მადლობა და ბოლოს კითხავთ რატომ არის მნიშვნელოვანი რომ 26 ოქტომბერს ყველა მოქალაქე მივიდეს საარჩევნო უბანთან და მიიცეს თავისი ხმა. Მე ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მე ბევრი ადამიანი მხვდება სამცხეშიც და ზოგადად სადაც გვიწევს სიარული, ვინც ეროვნული მოძრაობის სულისკვეთებას იხსენებს და ამბობენ რომ აი ჩვენ როგორ ვიბრძოდით მაშინ საქართველოს დამოუკიდებლობისთვის და სად მოვედით აქ. აგეროთო ამბობდა ახლა რომ ახალგაზრდები შემოვიდნენ პოლიტიკურ პროცესში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ შეუძლებელია რომ სხვათაობებმა გადაწყვიტონ ქვეყნის ბედი და ამაში ახალგაზრდები არ მონაწილეობდნენ. Და მე ვფიქრობ, ჩვენი თაობის ადამიანები, ახალგაზრდები, ჩვენი მშობლების თაობები ყველანი გრძნობენ, ვერ წარმოიდგენთ, აი სოფლებში რომ დავდივართ, ისე სიბრძნეს გეუბნება და ისე კარგად გიხსნის აქეთ ადამიანი, რა სიკეთე აქვს ევროპას, რა საფრთხეა რუსეთთან ურთიერთობაში, აი ეს მოგონილი თემები, რომ ლებით ჩემო აქვს ქართულ ოცნებას როგორც სასაცილოდ არ ყოფნის არავის და ძალიან სასიამოვნოა, ძალიან გამამდიდრებელია ეს ურთიერთობა და რაც მთავარია ზოგი უფრო მოზომილად, ზოგი ჩუმად, ძალიან ბევრი ადამიანი ძალიან ცხადად უკვე თავის არჩევანზე ლაპარაკობს და ამბობს რომ ცვლილება გარდაუვალია და თუ ჩვენ გვინდა ჩვენი ქვეყნის სიკეთე
მიაკეთე ჩვენი ქვეყნის განვითარება, თითოეული ოჯახის ფეხზე დადგომა, ემიგრაციით რო არ დაიცალოს საერთოდ ჩვენი სოფლები და ქალაქები და ეს ხალხი პირიქით უკან დაბრუნდეს, ჩვენ 26 ოქტომბერს უნდა გავაკეთოთ სწორი არჩევანი, უარი უნდა უთხრათ არსებულ ხელისუფლებას და არჩევანი ოპოზიციურ ძალებს შორის ნამდვილად არსებობს. ჩვენ რა თქმა უნდა გვინდა რომ ხარი ჩვენ დაგვიჭიროთ 9 ნომერს ძლიერ საქართველოს, ამიტომ რომ თვლით მართლა და არა ვარ სუბიექტურები ამაში რომ ჩვენი გუნდი გამორჩეულად ძლიერია თავისი ხედვებით, თავისი შემადგენლობით და თვლით რომ განახლებისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. მადლობა. პირველ რიგში უმნიშვნელოვანესი თარიღია 26 ოქტომბერი ჩვენი ქვეყნისთვის. მე მინდა მოუწოდო იმ ადამიანებს, ვინც კიდევ ფიქრობს მივიდეს თუ არა არჩევნებს და დააფიქსიროს საკუთარი პოზიცია. მე მათ მინდა მიმართო, რომ თუ ჩვენ არას არ ვეთყვით რუსულ ხელისუფლებას, ისევ გაგრძელდება ჩვენი ქვეყნის დაცლა ადამიანებისგან. ისევ გაგრძელდება ადგილობრივი ფეოდალების გამდიდრება და საქართველო საქართველო იქნება იზოლაციაში დასავლური ცივილიზაციისგან. ჩვენ ვიქნებით ერთ-ერთი მაჩანჩალა სახელმწიფო, რომელსაც ეყოლება ერთი ბატონი. სწორედ ესეთი სურათი დაიხატება მომავალში რუსული ხელისუფლება თუ დარჩა. აი ფიქრია თქვა, რომ ძალიან ბევრ სიბძნეს გვეუბნებიან, როდესაც სოფლებში დავდივართ და ერთ-ერთმა ბერიკაცმა გვითხრა სოფელში, რომ როდესაც სახედარი ცუდ გზაზე გაივლის და ტალახია ამ გზაზე, ის მეორედ ამ გზას აღარ გაივლის და ჩვენო მეოთხედ რატომ უნდა გავიაროთ ამ გზაზეო? ხო და ხო, აღარ უნდა გავიაროთ ამ ტალახიან გზაზე, უნდა მივიდეთ არჩევნებზე 26 ოქტომბერს და თამამად და ამამყად შემიძლია მოგიწოდოთ, რომ გააფერადოთ ნომერი 9, ჩვენ ვართ პოლიტიკური ძალა, რომელსაც აქვს კონკრეტული ხედვა და გეგმა თუ როგორ უნდა გამოიყვანოს ამ მდგომარეობი და სახელმწიფო, თუ როგორ უნდა გახდეს 1000-ლარიანი პენსია, თუ როგორ უნდა შეიქმნას 200,000 სამუშაო ადგილი, თუ როგორ უნდა შეძლონ ახალგაზრდება უნივერსიტეტის დასრულების შემდეგ რო იპოვნენ, შეძლონ მონაწილეობა მიიღონ ანაცხაურებადი სტაჟირების პროგრამაში და რაც მთავარია, ჩვენი ქვეყანა გახდეს ევროპული ოჯახის სრულფასოვანი წევრი. მადლობა. ჩემს გადაცემის სტუმრებს მადლობა პირველ რიგში და მაყურებელს დასმენეს. შევხსენებ რომ ყვავდნენ სტუმრად კოალიცია ძლიერი საქართველოს წარმომადგენლები, საპარლამენტო სიის წევრები ფიქრია ჩიხრაძე და ოთო ფარულოვა. მოგმოსიმადლე. დიდი მადლობა. წარმოგიდგენთ.